Так, Очишвили, журналистикис მეოთხე კურსის სტუდენტი. წარმოგიდგენთ, ჟურნალისტიკის რა არის არაეთიკური. პირველი, ინფორმაციის დამახინჯება. მეორე, გადაუმოწყებელი ინფორმაცია, რომელიც ხალხს. მესამე, გაუპირატებლობა. მეოთხე, სიტყვათა მარაგის არ ქონა. მეხუთე, ზედმეტი ინფორმაციის დამატება. მეექვსე, თემის გაბერვა და მეშვიდე, ინფორმაციის მოპარვა. Okay. მადლობა. გამბედაობა შეიძლება კარგი თვისება იყოს ჟურნალისტისთვის, მაგრამ პირდაპირ პროფესიულ ეთიკასთან კავშირში არ არის. ზოგადად შეგვიძლია ვთქვა, რომ გამბედავი უნდა იყოს არის პოლიციელი, ჟურნალისტი, ფრინავი, მაგრამ ეს მაინცდამაინც პირდაპირ კავშირში არ არის. აუ არ. ელენე ბეთლემიძე, ჟურნალისტიკის მესამე კურსის სტუდენტი. ჩვენთვის არაეთიკური არის ჟურნალისტისთვის ინფორმაციის პირად ინტერესებისთვის გამოყენება, მაგალითად დეზინფორმაცია, მაგალითად აიღო ინტერვიუ ადამიანისგან და პირად ინტერესებისთვის გამოყენება, თუნდაც საკუთარი პროფესია, რომ ანუ თავი რომ გამოეჩინა, თქვა რა მშობელი თავისი საკუთარი პროფესიის ამაღლებისა, რა ვიცი, სიყვარული. Да, самый шанс момент сейчас, რომ ობამას განაგებ ინტერვიუ, რა თქმა უნდა, ავიღებ. აი, ნელსონ მანდელას. კი, აქ როაკეთებ, რომ დადიხარ ის საკუთარ, კარდა კარდა დადიხარ და ხალხისთვის. ანუ შეიძლება ან თავრობისთვის რომ პიარს აკეთებ. ეს სხვა რამე. პირადი ინტერესი, ჩემი პირადი ინტერესი, რომ მე არ ვიცი, აიღო პოლიცია. აი, მაგალითად ვინმე დამქირავა და შეხედას გადაგიხდი და ოჯახებში არ და ნუ ხმა ხმები მოაქვს. ეს სხვა რამე. კი, ბატონო. პირადი ინტერესი. დეზინფორმაცია ეს. გავიგეთ. მიკერძოებულობა ესეც. თავრობასთან მუშაობ. ხო, არა ბერდ თავრობასთან, ნებისმიერ ინტერესთან ჯგუფთან. ძალასთან. შეიძლება თავრობაში არ იყოს, მაგრამ იყოს პოლიტიკური ძალა. იყოს დიდი ბიზნეს ჯგუფი, იყოს რელიგიური ინსტიტუტი და არა ხალხი. კონკრეტული ადამიანის მუშაობა. გადაუმოწყებელი ფაქტების გავრცელება ეს ძალიან იდენტიფიცირების გამჟღავნება, ან რაღაცა გთხოვა თქვა, რომ ჩემი სახელდაგვარი არ ახსენ რაღაცის გამო, თუმდაც დაემუქნენ, დამუქრების მიზნთან რაღაც. და ესო გამჟღავნო. პლაგიატი ეს რა თქმა უნდა ეთიკას არ არის ეთიკური და ქთამისადებაც. ოკეი, მადლობა. კეთევარ მარკოზაშვილი, ესე იგი მიკორძოებული არ უნდა იყოს ჟურნალისტი არავითარ შემთხვევაში. არ უნდა იყოს უტაქტო, ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ხა პოლიტიკოს არ დავასახელებ, მაგრამ წყის რაღაცა ანათქვამი ჟურნალისტისგან და შეიძლება მართალიც იყოს. არ უნდა იყოს უპრინციპო. უტაქტო, ვიღაცის თქვენი ჩემი ქცევა შეიძლება იყოს უტაქტო. და ჩემთვის რომელიმე თქვენთაგანის ქცევა უტაქტო. უტაქტო არის ძალიან სუბიექტურ აღქმებზე დამოკიდებული რამ. და მაინც და მაინც პროფესიული სტანდარტი არ არის. უტაქტო ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ზოგადად ადამიანი უნდა იყოს ტაქტიანი, მაგრამ პროფესიულ სტანდარტთან რამეს კავშირი არ აქვს. ან რო ახსნას, აი რა მეაჩნია უკვე. ხო, თვითონ რა მეაჩნია? აი მაგალითად შეიძლებაებელი არის, აი ხშირად ჟურნალისტებმა უტაკოდ მართლა უტაკოდ მიმართონ, უხეშად მიმართონ ვიღაცას, ანუ რესპონდენტს და უტაკოდ არ გამოუვა და ეთიკის ნორმების დარღვევა არ იქნება. ხო, ეთიკის ნორმები ცი რომელია, შეიძლება ჩვენს კულტურაში სხვა არის, ამერიკაში სხვა არის, იაპონიაში სხვა არის. გინახავთ პრეზიდენტობამდე რო უპირეს ის NBC ჟურნალისტი? ციტა ხალიჩაზე რომ მიდის და ამინდის ჩარტვის ჟურნალისტი როა. Mr. President, ყველი და Mr. President მოიქცევს ყურადღებას და მოდის და ხელწარმოებს და პირველი ჟურნალისტია, ვისთანაც ინტერვიუ ჰქონდა ახალ ინაუგურაციის შემდეგ. ხები გააჩნია რა საკეთებ რის მისაღება. და ხა იმას ხარაფერი ხეშად არ მოგქონს ხა, შე დაუძახარ იმას. დაუძახარ. რათა სიტუაციაზე იგივე ქცევა იაპონიაში შეიძლება იყოს უტაქტო, იმიტომ რომ იაპონიაში ხო უპრინციპო. ასე იგი, ჟურნალისტი თუ არის უპრინციპო, ანუ ელენეს ქონდა კარგად, ეს ქთამს იღებს, ვთქვათ, და ეს პლაგიატის გვაქვს, ანუ ვიღაცისგან ინფორმაციას იყენებს, იპარებს და მე იყენებს იმას თავის სასარგებლოდ. მაგრამ ძალიან ბევრი რამე გააერთიანი ხო შენ უპრინციპობაში.
პლაგიატი არის, როცა მე გამოვიყენ ფულს ნაშრომ და მე მივიწე. თამის აღებარი, როცა მე ვიღაცამ ფულს ავიღებ და მას კარგად გავაშვი, მან ფულს ავიღებ და მასე თვით არ გავაშვი. ხო და ანუ თუ ადამიანი უპრინციპოა და შეიძლება ჟურნალისტიკა ან ნებისმიერ ადამიანს თუ არის უპრინციპო და მით უმეტეს ჟურნალისტიკა ცენტრიფუგირებას გულის, ხო? აი, ეგ უნდა დაგვიწერა. კარგი, მომდევნო. ერთი ცხოვრების ხელყოფა. შეიძლება ჟურნალისტები ეხებიან პირ ცხოვრებას, ამა თუ ადამიანის, განსაკუთრებით როგორც ცნობილი ადამიანების და ეს შესაძლებელია იმათი ცხოვრების დანგრევაც ესე გამომივა ძალიან, მაგრამ შესაძლებელია გამოიწვიოს კიდევაც ცხოვრების დანგრევა, ცხოვრების არევა მაინც ყოველ შემთხვევაში. ხო, არ გავცერო დეზინფორმაცია. პირადი ცხოვრება არ არის რაღაც ისე უნიკალური რა, რაც ყველაზე ერთნაირად ვრცელდება. მაგალითად საჯარო მოხელეებს აქვს უფრო მეტი თმენის ვალდებულება. თქვენ კაფეში რომ ნახოთ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, არა უშუალოდ თქვენი ქალაქის გუბერნატორი ვიღაცასთან ერთად. სადილისას თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ და რაღაცა კითხოთ. იმიტომ რომ საჯარო მოხელეა. ის ანგარიშვალდებულია მის ამომრჩეველთან, ხალხთან, მისი გადასახადებითაც ის ფინანსდება. და მათ უფრო მეტი თქვენ თქვენის ვალდებულება აქვს. მე რომ სადილობდი ერთი ნადასაჯაია ლექტორი, ვიღაც ტრენერი, გეტყვი რომ ნუ რა პირადი ცხოვრებაა, ჩემ შეყვარებულთან ვარ, ხართან ერთად ვარ, ხელსნობიშლი. მაგრამ ზუგდიდის გამგებელი თუ არ სამეგრელოს გუბერნატორი თუ არ შეგიძლია მოხვიდე და იქ მკითხო გზები გადაკეტილია თქვენ ახლა რომ სადილობთ გარეთ რესტორანი არის პარალიზებული რატომ არის მე მარტო საჯარო მოხელეებს არ გულისხმობ ხა მე მესმის და ამიტომაც შევადარე რომ საჯარო მოხელეებზე სხვა წესია და ზუსტად შეგვიძლია ხო მე ძებული ვიცოდი გაჩვენდეს ჟურნალისტისათვის რა არის არაეთიკური? რა არის? რა არის არაეთიკური ფასადი? პირველი დეზინფორმაცია. ოკეი, იდეს ყველაზე ძნა. მეორე მიკერძოება. აჰა. მესამე პლაგიატი. მეოთხე უყურადღებობა. მეხუთე გაუბედაობა, ანუ თუ გაუბედა და თქვენ დაუსვამს ფიცანან და მეექვსე სიტყვის მარადის აღქმა. ოკეი, ხა მოდი დაროდავდეთ. დეზინფორმაცია გავიგე, წინდა პროფესიული როცა ჟურნალისტმა ყოველს არ უნდა ამბობდე, არ უნდა აფცელებდე ინფორმაციას, რომელიც დაზუსტებული, გადამოწმებული არ არის. მეორე იყო მიკერძოება. ნუ ეგეც პირველ კურსზე გასავლის ალბათ რომ ჟურნალისტი არ უნდა იყოს მიკერძოებული. ჟურნალისტი ანგარიშვალდებულია თავისი აუდიტორიის წინაშე და ის არ არის ანგარიშვალდებული მთავრობის, ბიზნესის, რელიგიური ჯგუფების წინაშე. პლაგიატის განხდა მიხდება, ხო? როგორც არ უნდა მოიპაროთ, არ ვიცი, მეზობლის რა, ბოსტანში რაღაც ბაღჩეული, ასე არ უნდა მოიპაროთ რაღაცის ნაშრომი. უყურადღებობა. აი ეს წმინდა პროფესიული ჩვევა არ არის, ან არაეთიკური არ არის. შენ თუ უყურადღებო იქნები და ოთახში რაღაცებს არ მიაქცევ უყურადღებას, შეიძლება ნაკლებ დიდარი რეპორტაჟი გამოგივიდეს, რაღაც კარგი მასალისთვის გამოგხჩეს, მაგრამ არაეთიკური არ არის. წები ეთიკა უფრო სხვა რამე რას არ უნდა აკეთებდეს. გაუბედაობა ესე თქვით ხო წინა ჯგუფთან, გაბედული კარგია რა ვიცი, ყველა იყოს პოლიციელი, ფრინავი, მაშველი, ჟურნალისტის რო შეხბედოს ხო კითხვა არ მოერიდოს. მაგრამ ეთიკა არ უფრო ჩვევა არის ალბათ. და ბოლო სიტყვების უმარების ეს რომ ჩამოწერეთ მე მგონი უნალოსობა იყო როგორც არაპროფესიონალი. როგორც არაპროფესიონალი ხო როგორ იქნება არაპროფესიონალი ჟურნალისტი. კი მე გეთახმებით რომ ჟურნალისტი კარგად დამეტყველებს, იმის რომ კარგად აწეროს, კარგად დაიწერეს ენა, სიტყვის მანერულობა გქონდეს, მაგრამ ეთიკა არ არის ნაბეთ. მადლობა. ერთი რამე. ძალიან ერთ მომეწონა იყო რაც ამბობთ რომ მე მივიდოდი და გადავამოწმებდი. არ დაიჯეროთ გადაამოწმეთ. მაგრამ თუ მიდიხართ ადგილზე, თქვენ მიდიხართ იმისთვის, რომ ის თქვენი თვალით ნახოთ, ის რაც ვიღაცა მოგიყვარ. ადგილზე არ მიდიხართ, იმიტომ რომ აზრი კითხოთ. მე რა უნდა გითხრათ ირინას ოჯახს, რომ რა აზრის ხართ, ესე უბრალოდ რა აზრის ხართ ღვარცობზე? აი რას კითხავთ? აი ირინა არის იქ კახელი. დაიწყორა მისი სახე, რას კითხავთ? რა კითხავთ? რა იგრძელი პირველად ხო? არა, რა კითხავთ? რა კითხავთ? მოდი თავიდან გავითამაშოთ. ირინა, მოდი. გვაქვს ხუთი კითხვა. პირველი შენ ხარ, მეორე ქეთი, მესამე ვის უნდა? 3 4 5. ოკეი. ეკითხები სახის დახმარება გაგიწია. მასშველებმაც და დაგეხმარება და დაზარალოთ დაზარალოთ. ჯერჯერობით გაძმო გიყვარეს მე და ჩემი ოჯახი, ევაკ პირველად ჯერ ხოდ
ტაქსი წორი დაგავიდეთ, მეტი არაფერი არ ვიცი ჩვენ სახში რა ხდება. ვართ გორში. მეორე კითხვა ხეთი. რო წამოხვიეთ განგომარებაში და ვეთ თქვენი სახლი და რა. პირველი სართული დატბორელი იყო, როგორც უკვე გითხართ. დაგეხოცოთ რომ პირველი ცხოველი რამე. ამის გადავწყვეტ საშუალება არ მოგცოდი, იმიტომ რომ მაშინვე წამოვედით. მესამე კითხვა. რამდენი? რამდენი წევრი ხართ ოჯახში? რამდენი? მე ჩემი ქმარი, სამი შვილი და ხუთი შვილი. კონკრეტულად. მე ახლა რამდენი სტრაფი იყო რეაგირება მთავრობის მხრიდან? გითხარით და ასევე გიმეორებთ რომ მალე მოვიდეთ. მე ხუთი ქმარი, მე კითხონ ეს არის რომ ხუთი წევრი ხართ ისე ოჯახში? არა. მე ვიტყვით მე ჩემი ქმარი, სამი შვილი და ხუთი შვილი. ხუთი შვილი და თქვენ რამგანებით? ანუ ამ გიწევთ რამდენი? რა? ანუ თქვენ მიხვდით, ესე იგი პირველი რომ არ დაიწყოთ. არის პირველი ვინ მიხვდა? ანუ სად იყვნენ ისინი? რომ გავიგეთ, გავიგეთ. ყოველში იყვნენ. ჩვენ დიდი სახლი გვაქვს, სამსართულიანი და ანუ სხვადასხვა სართულებზე ვიყავით და არც პირველს რომ მაგრამ რომ პირველ სართულზე ყავით. არა, მე მეორე სართულზე, ჩვენ პირველ სართულზე, მეორე სართულზე გვაქვს ადგილები. მორჩა, კითხოთ ის სრულიად საბოლოო კითხვები დასვი. რა მნიშვნელობა აქვს ის გაიგეთა პირველს? ან ვერ დაგვი სამი შვილი, ხუთი შვილი, შვილი ცოლმარი რამდენია? ეს არის კითხვა? კარგია, მაინტერესებს თქვენი თვითონ მეზობელები არიცით სად არიან თქვენი, ხო ასე ვთქვით? და ანუ ინფორმაცია არც ახლა არ გაქვთ, არ კითხეთ თქვა გაშემოყოფებს სად არის. ვეკითხებოდი, კი, ვეკითხებოდი სად არის თქვა ჩემი მეზობლები, ვინმე რამე ხომ თქვა ჩემი მეზობლები, ჩემი ნათესავები არიან ასე, თუმცა ჯერჯერობით ამას პასუხი არ მომწონს. არ გაქვთ ტელეფონ კონტაქტი? ხაზები დაზიადა და რატომ ბატმოკონის გულის საფეთრო ბაზარზე? აბა ვერ ავიცი. რომელიც საკმაოდ ზარალი მიაყენა ახალ მოსახლეობას. როგორც ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა გამართულ ეს კონფერენციაზე დილის 5 საათის შემდეგ, როცა შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელდა ზარი, მას შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა ძალას იყენებს იმ ადგილობრივი მოსახლეობის დასახმარებლად. ინფორმაციას ასევე გამოეხმაურა შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, მან ბრიფინგზე თქვა, რომ დაზარალებულებს დახმარება უკვე აღმოაჩინეს და ამჟამად ისინი გორის სამხედრო ბაზაზე არიან. ირინა ალისაშვილი ამბობს, რომ შრომატავადი დღის შემდეგ დავალს მალევე ჩაიძენა და მოულოდნელად წყლის მომ გავიდა. ამის შემდეგ სამინისტროს მიერ გამომძავნული ჯგუფების წყალობით მოხერხდა რამოდენიმე ოჯახის უსაფრთხოდ გადაყვანა. სულ 23 ოჯახი დაზარალდა. სინოპტიკოსები აფრთხილებენ მოსახლეობას, რომ ამინდი კიდევ უფრო გაუარესდება. როგორც სინოპტიკოსი ქალბატონი გვაცაკი კალიშვილი ახსენებს, კახეთის რამდენიმე სოფელში ისე წვიმა და ქარია. ასევე მოსალოდნელი ამ ციკლონის გადანაცვლება დასავლეთ საქართველოში. მინისტრი ხოთაშურის ველოდი კითხავს, რომ არის თუ არა მსხვერპლი. არც ერთს არ გიგითავთ, ვინმე დაიღუპა? ხო. ძალიან კარგი იყო, რამდენიმე სკონდეთ ესეთი ციტირების შესავალი, რომ როგორ შეიძლება საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ თქვენ არ იგონებთ, თქვენ არ ასკვნით ამას, თქვენ არ წერთ ცარიელს იწევს. რაც არ მომეწონა, ასევე იყო სიტყვა ქალბატონი, არ გჭირდება ამის ხმარება. ესეთ ამოჭერით ზედმეტი სიტყვები, ხო მოკლე დაწერე თორაც აბარ თქვა და გასაგება. ეს იყო დღიანი ინტენსიური ტრენინგი ახალი ამბების გაშუქებაში, რომელსაც ვატარებთ დარესაფერობ ორგანიზაცია მედია პორტალი. პროექტი ხორციელდება ამერიკის საელჩოს დახმარებით და ჩავდივართ ხუთ ქალაქში. ეს არის ქუთაისი, გორი, თელავი, ახალქალაქი და ბათუმი, სადაც ჟურნალისტიკის მიმართულების სტუდენტებს ლექციებს უტარებს ტრენინგებს ჩვენი ჟურნალისტი ტრენერები. ჩვენთან ერთად, ჩემთან ერთად ამ პროექტს ჩართულებიან ჟურნალისტები ნათე აბრამია, ირაკლი იმნაიშვილი, ნინო რობაკიძე, ნინო ჯაფიაშვილი. რისი ნახვა ჩვენ ძალიან გვესიამოვნა იყო, რომ ორივე სასწავლებელში, გორშიც და ქუთაისშიც ჩვენი ჩამოსვლა და ესეთი პრაქტიკული ინტენსიური ტრენინგის შესაძლებლობა ძალიან გაუხარდათ. გვეთანამშრომლენ როგორც დეკანატიდან, ასევე სტუდენტები. მართლა ძალიან უხაროდათ ამ ტრენინგებზე მოსვლა, აქტიურები იყვნენ. რაც ნახეთ არის, რომ მათ აქვთ სურვილი იყვნენ ამ პროფესიაში. აკეთებენ პრაქტიკული ჟურნალისტიკა და აცნობიერებენ, რომ ამის საკეთებლად საკმარისი უნარჩვები არ აქვს, რისი გამომუშავებაც მათ შეუძლიათ.
Thank you.